გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ თუ როგორ დაუბლოკო ვინმეს კომპიუტერი. მაგალითად, პირველი შედივართ run, აი run, ვისაც Windows 7 აქვს, ვაძლევთ enter-ს და ამოვიგებთ ამას. ვწერთ cmd ok და აი ამოვაგდო. აქ დაწერთ shut down გამოტოვება i. ამოგიდეთ ამას, აქ ჩაწერთ კომპის ips. ხო, ახლა არ გვინდა. Option პლანეტიდი მესამე და კომენტ, ანუ რას დააწეროს, მაგალითად კომპს აი ესეთ რამ. ოკ, აი IP, აი IP-ად რა, აი IP ხო მინდა 100 და აი ოკ მიცემ. რესტარტი გინდა, შატდაუნი გინდა და ამდენ წამში. სულ ეს იყო დღეს და აქ გთხოვთ დაასუბსკრაიბოთ ჩემი მოგზალებული.